ორჯერ მეტი სტუდენტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს უკვე დოკუმენტურად გაფორმებული ფაქტია. ფულბრაიტის აკადემიურ გაცვლით პროგრამას შეერთებულ შტატებთან ერთად განათლების საერთაშორისო ცენტრი განახორციელებს. მემორანდუმი ხელს შეუწყობს სახელმწიფო და კერძო უნივერსიტეტებს შორის თანამშრომლობასაც. კონკურსი 2017 წელს გამოცხადება. მანამდე კი კრიტერიუმები და კომისია უნდა შეჯერდეს. ნათია სონღულაშვილი გაგვაცნობს სიახლეს მათთვის, ვისაც დასავლეთში განათლების მიღება სურს. Salome Ugulava ჟურნალისტია, შეერთებული შტატებიდან საქართველოში ის მაისში დაბრუნდა. Salome Fulbright-ის პროგრამის ფარგლებში კოლუმბიის უნივერსიტეტის საგამოძიებო ჟურნალისტიკის ფაკულტეტი დაამთავრა. აქ ცხოვრები შეიძლება 5 წელს უდრიდეს, იმდენი რამის მომცემია ახალ გარემოში, სადაც კარგი უნივერსიტეტში ხარ თან ამასთან ერთად, იღმავს ცოდნას და იმდენი დაბრკოლების გადალახვა გიწევს და ამ დროს გაქ Fulbright-ის მხარდაჭერა, ეს ყველაფერი ერთობლიობაში არის ძალიან დიდი ცოდნის და გამოცდილების მომცემი. 2013-14 წლებში ფულბრაიტის პროგრამით იაკუ პატაძე კორნელის უნივერსიტეტში სწავლობდა არქიტექტურის ფაკულტეტზე. ახალგაზრდებს ურჩევდი, რა თქმა უნდა, რომ მიიღონ მონაწილეობა ამ პროგრამაში და ხშირად ჩემ სტუდენტებს ძალიან ვაქეზებ, რომ ესე გააკეთო, იმიტომ რომ ეს რადიკალურად ცვლის ახალგაზრდების აზროვნებას, მათი შესაძლებლობები ბევრად უფრო იზრდება. ამერიკის საელჩო ყოველწლიურად საქართველოს რამდენიმე მოქალაქის სწავლებას აფინანსებს. 2014-17 წლებში ფულბრაიტის პროგრამით სულ 19 მაგისტრანტი შეირჩა. მემორანდუმის გაფორმების შემდეგ ამერიკაში წელიწადში 12 მაგისტრანტის გაშვება იგეგმება. $200,000 გამოიყოფა როგორც მინიმუმ ყოველწლიურად ორთავე მხარიდან. შერჩევა ჩატარდება საქართველოში, შერჩევა ჩატარდება შერეული კომისიის მიერ. რაც შეეხება შერჩევის კრიტერიუმებს, ესეც შემუშავდება ერთად ამერიკისა და საქართველოს მხარის მიერ. განათლების საერთაშორისო ცენტრი უკვე 2 წელია არსებობს. სხვადასხვა ქვეყნებში სწავლის მსურველებს არჩევს და აფინანსებს. როდის შეიქმნება ქართულ-ამერიკული კომისია, ჯერ უცნობია. პირველი კონკურსი კი 2017 წელს გამოცხადდება. ის რომ ამერიკის მთავრობამ შეარჩია თავისი ფულბრაიტის პროგრამის განმახორციელებელ პარტნიორად განათლების საერთაშორისო ცენტრი, ზუსტად მეტყველებს ჩვენი სტანდარტიზაციის და კომისიის მუშაობის საერთაშორისო აღიარებას. ამერიკის საელჩოსთან ერთად განათლების საერთაშორისო ცენტრის ადმინისტრაცია მუშაობს და მოხდება ერთად დაკომპლექტება კომისიის და ბუნებრივია გაიცვლება ჩვენი ხედვები, მათი ხედვები და ისე მოხდება კვალიფიციური მიუკერძოებელი კომისიის შედგენა. საერთაშორისო გაცვლითი პროგრამა 1946 წელს შეიქმნა. კანონპროექტის ავტორი სენატორი უილიამ ფულბრაიტი იყო. პროგრამაში მონაწილეობა 140 ქვეყნის წარმომადგენელს შეუძლია.